ესა ის ინგა გრიგოლიას ამბები 4-ზე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. რესპუბლიკელების ლიდერი დავით ბერძენიშვილი ბიძინა ივანიშვილს მოუწოდებს სასწრაფოდ გამოვიდეს და დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია ნატოსთან დაკავშირებით. რესპუბლიკელები მეჭიაურიზაციის წინააღმდეგ, პაატა ზაქარეიშვილი თამაზ მეჭიაურის და ოცნების პრემიერ-მინისტრი კი ზაქარეიშვილის წინააღმდეგ. გიორგი კვირიკაშვილმა გვითხრას, ის რეტროგრადების მძევალია თუ თავადა რეფორმატორი, აცხადებს დავით ბერძენიშვილი. რესპუბლიკელების და ოცნების პირველი დიდი დაპირისპირება დღის ამბებს 4 საათზე რამდენიმე წუთში დავით ბერძენიშვილი გახსნის. ყველი შემთხვევა არ არის, როცა მეჭიაური გამოდის საქართველოს ხელისუფლების მიერ დეკლარირებული კურსის წინააღმდეგ. ბატონმა მეჭიაურმა ხისიერად დაუჭირა მხარი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრ ლავროვს, რომელმაც რესპუბლიკელი პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი გააკრიტიკა რამდენიმე დღის წინ. მეჭიაური ოპერატიულად გამოეხმაურა ლავროვს და რესპუბლიკელი თავდაცვის მინისტრი სამხედრო ცნებისთვის, რომელშიც ამერიკელებიც მონაწილეობენ, ძალიან მკვახეთ, კაფიოთ და სახიფათოდ გააკრიტიკა ბრალი დაზდომას ამერიკელებთან ერთად მოწყობილ პროვოკაციაში, რომელსაც რუსეთის გაღიზიანება შეიძლება მოხვეს. თოფაძის შემთხვევაც შეგვიძლია გავიხსენოთ. ჯაჭვიანმა დღეს ღია მხარი დაუჭირა მეჭიაურს. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი დუმს რამდენიმე დღეა, მიუხედავად იმისა, რომ ინფორმირებულია რა შეტევა მიმდინარეობს საქართველოს საგარეო კურსზე. პირველი ვიცე-სპიკერი მაანა კობახიძე, ადამიანის უფლების კომიტეტის თავმჯდომარე ეკა ბესელია, ანუ პარტია ქართული ოცნების ლიდერები, წამყვანი ფიგურები ამბობენ, რომ ეს მეჭიაურის აზრია და მეჭიაურს ისინი არ ემიჯნებიან. როდესაც თოფაძემ შეუტია თავდაცვის მინისტრი და შენს დაიცვა საკუთარი რესპუბლიკელი მინისტრი ჯერ, მაგრამ მერე საყვედური უთხრა კვირიკაშვილმა. როდესაც რამდენიმე დღის დუმილის შემდეგ რესპუბლიკელმა მინისტრმა ზაქარეიშვილმა გუშინ საღამოს თქვა, რომ მას მეჭიაურის განცხადება კი არ აკვირვებს, მას პარტია ქართული ოცნების დუმილი აკვირვებს, დღეს გამოეხმაურა ამ თემას პრემიერი კვირიკაშვილი და თქვა, რომ მეჭიაურის ხაზი კი არ არის ქართული ოცნების ხაზი, ეს გასაგებია, მაგრამ მას ძალიან აკვირვებს და არ მოწონს მისი რესპუბლიკელი მინისტრის პაატა ზაქარეიშვილის ეს განცხადება და რა შვაშია მთავრობის კრიტიკა. მთავრობა არ უხსენებია ზაქარეიშვილს, ყველა უნდა იყოს პოლიტიკურად კორექტული, მათ შორის ისინიც, ვისაც შესაძლოა შესაბამისი და საკმარისი პოლიტიკური გამოცდილება აკლია. კვირიკაშვილს თუ იმის სურვილი აქვს და იმედი მაქვს აქვს, რომ განაახლოს ქართული ოცნება, ფიქრობ შესაძლებლობა ამისი როგორ ჩანს არ აქვს, ის კი არ უნდა ეფარებოდეს ან ფორმალურად ემიჯნებოდეს მეჭიაურს. მეჭიაური გარიცხული უნდა იყოს პარტია ქართული ოცნებიდან. თოფაძე კოალიციიდან გარიცხული უნდა ყოფილიყო საქართველოს ევროატლანტიკურ კურსზე შეტევის, სტალინისტობის დემონსტრირებით, კანონის დარღვევებით. მე მინდა მიმართო ასევე ბიძინა ივანიშვილს, როგორც მეჭიაური, ისე თოფაძე. აცხადებენ, რომ ისინი არიან ივანიშვილის მეგობრები. საზოგადოებაში სულ უფრო და უფრო ფეხს იკიდებს პოზიცია, რომ ისინი ბიძინა ივანიშვილის პოზიციებს აშღერებენ. ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულება ნატოს მიმართ ამჟამად როგორია? ამაზე მე ვფიქრობ ქართულ საზოგადოებას ძალიან კაფიო, ხისიერი პასუხი უნდა გასცეს ბიძინა ივანიშვილმა, რომ არ მიეცეს პროვოკაციების თუ სპეკულაციების შესაძლებლობა მის მიერ ხელდასმულ, მისი პატრონაჟით მოყოჩაღებულ თოფაძეს თუ მეჭიაურს. პრემიერ კვირიკაშვილს რესპუბლიკელები მიუმართავთ სურვილით, რომ მეჭიაურები, ჯაჭვიანები და ასე შემდეგ საკუთარი პარტიის რიგებიდან გაათავისუფლოს და ნუ იქნება მათი მძევალი. მიუმართავ ყოფილ პრემიერს, კოალიციის დამფუძნებელს, პარტია ქართული ოცნების დამფუძნებელს და რეალურ მთავარ ორიენტირს ბიძინა ივანიშვილს, სასწრაფოდ და მკაფიოდ გამოხატოს მისი პოზიცია ნატოსთან მიმართებაში. ყოველთვის მას ჰქონდა პოზიცია, რომ ჩვენ ევროკავშირიც გვინდა და ნატოც. მეჭიაური და თოფაძე ქართულ საზოგადოებას ეუბნებიან, თვალს უკრავენ, რომ ჩვენ პრინციპში ნატო რო არ გვინდა, ეს მარტო ჩვენი აზრი არ არის, ამიტომ ივანიშვილმა საკუთარი რეპუტაცია უნდა დაიცვას ამ თვალსაჩინო.
David Berzenishvili zustad 2 წუთში იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე კი ამბები, რომელმაც რესპუბლიკელების და ოცნების ღია დაპირისპირება გამოიწვია. თამაზ მეჭიაური ნატოს წინააღმდეგ, ნატოში შესვლას ამ მოცემულობით მე მხარს არ ვუჭერ. აცხადებს მეჭიაური, მისივე თქმით ალიანსში არავინ მიგვიღებს, თუ ჩვენ არ ვეთქვით უარს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დაბრუნებაზე კითხვაზე. კონკრეტულად ვინ აკეთებს ამ ტიპის განცხადებას და ვინ ითხოვს საქართველოდან აღნიშნულს მეჭიაურის მტკიცებით, ამას ამბობს ყველა. ამას ამბობს ყველა, იმიტომ რომ ყველა გაურბის რუსეთთან სამხედრო დაპირისპირებას. ყველა ქვეყანა, რომელსაც გადამწყვეტი სიტყვა ეთქმის ნატოში, ამას ამბობს. თუ ჩვენ მოვითხოვთ ნატოსგან დაგვიბრუნო სამაჩაბლო და აფხაზეთი, მაშინ მან უნდა გადადგას ისეთი ნაბიჯი, რომ ფაქტობრივად ომი გამოუცხადოს რუსეთს. მითხარით, რომელი ქვეყანაა დღეს მზად ამისთვის, აღნიშნა მეჭიაურმა. მეჭიაური ქართულ ამერიკულ წვლებთან დაკავშირებით კიდევ ერთ განცხადებას აკეთებს და ამბობს, რომ ლავროვი რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრია და ცხადია თავისი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს. მისივე თქმით, ნატო არის აბსურდი და უნდა გაგრძელდეს მოლაპარაკებები რუსეთთან. რუსეთის გარეშე ტერიტორიებს ვერ დავიბრუნებთ. არც ერთ ქვეყანას არ გაუხარდება მისი მტრის ჯარები გალაგდეს საზღვართან ახლოს. ამაზე ზედმეტია საუბარი. რამდენად სწორია ჩვენი ქმედებები, როცა ვიცით, რომ ასეთი რეაქცია მოყვება ზე სახელმწიფოს მხრიდან, რომელსაც ოკუპირებული აქვს ჩვენი ტერიტორიები. მაშინ ცოტა დაფიქრება გვჭირდება, ეს გარკვეულ ირიბ გამოწვევას გავს და რუსეთის რეაქცია არ უნდა გაგვიკვირდეს. რუსეთი არის მთავარი მოთამაშე რეგიონში. ჩვენს რეგიონში ბევრი ქვეყანაა კონფლიქტში ჩართული. ზოგიერთებს უნდათ, რომ საომარი მოქმედებები გადმოანაცვლონ საქართველოში. ნატოს სურს, რომ კონფლიქტი საქართველოში გადმოიტანოს და აქ დაუპირისპირდეს რუსეთს. ამ ჩანაფიქს ხელს უწყობს რესპუბლიკური პარტია, რომელიც ჩანერგილია ჩვენს ქვეყანაში დასავლეთის მიერ, აღნიშნა თამაზ მეჭიაურმა. პარლამენტის საფინანსო კომიტეტის თავმჯდომარის ამ განცხადებას შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის რესპუბლიკელი პაატა ზაქარიაშვილის მწვავე რეაქცია მოყვა ოცნების მიმართ. მთავარი ამბავი მდგომარეობდა შემდეგში: რატომ დუმს ოცნება მეჭიაურის განცხადებებზე ქვეყნის საგარეო კურსთან დაკავშირებით? ნატოში შესვლას მე აი ამ მოცემულობით ხარს არ უჭერ, იმიტომ რომ დღევანდელი მოცემულობით არავინ არ მიგვიღებს ჩვენ ამ პრობლემებიანა, თუ ჩვენ არ ვიტყვით უარს აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის, ანუ სამაჩაბლოს დაბრუნებაზე. განცხადება მაგალითად დავით ბერძენიშვილს აქვს, თუ არ ვხსები ასეთი ის გაკეთებული. მეკითხოთ ნატოს მაღალჩინოსნებს. ნატოს მაღალჩინოსნებს არ გავნები. ამერიკის ელჩი თვითონ ნატოში ამბობს, უახლოეს პერიოდში არ იგეგმება ნატოს გაფართოება. ყველა ქვეყანა, რომელსაც რამე გადამწყვეტი სიტყვა აქვს ნატოში, ამბობს იმას, რომ რუსეთთან დაპირისპირებას გაურბის და მასთან ომი არ სურს. ეხლა თუ ამას მოვითხო ჩვენ ნატოსგან, რომ დაგვიბრუნოს სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი, ამით მან უნდა გადადგას ის ნაბიჯი, რომ ფაქტობრივად ომი გამოუცხადოს რუსეთს. ეხლა მითხარით, რომელი ქვეყანაა მზად ამისათვის? შეიძლება ამერიკაც მოქცეს და რუსეთის მოქცეს. ხო, არ თანამშრომლობთ რუსულის. თანამშრომლობა ერთია და ხარეთ ყოფნა მეორე. თუ ჩვენი ქვეყნისთვის საჭირო იქნება, საიდანაც კიდე ეკიდან ვიყიდოთ? რა მნიშვნელობა აქვს ეს განი? ვერც ამერიკული იარაღით ვერ დაამარცხებს რუსეთს დღეს და ვერც რუსული იარაღით. არ შეხება მის შეფასებას, ეს არ ყოველდღიურად მიუღებელი, იმიტომ შარშა სწორედ ამ დროს ჩატარდა და ამ ტიპისვე წვნები და ადრესტარდებოდა და მაშინ რაღაცა სხვა რამე მოუღია ბატონ მეჭიაურს. სიმართლეთ არც მაინტერესებს, იმიტომ რომ ბატონ მეჭიაურს თავისავად მარტო როგორც ადამიანი არაფერი არაა. ანუ ჩემს მნიშვნელოვანია ქართული ოცნება, ამას როგორ უყურებს პარტია და ეს ქართული ოცნების დუმილი უფრო მნიშვნელოვანია ჩემთვის, ვიდრე ბატონ მეჭიაურს ესა თუ ისა განცხადება. ნამდვილად უნდა ვთქვა დიდი სინანულით, რომ ბატონ თამაზის განცხადება არის აბსოლუტურად აცილებული იმ საგარეო პოლიტიკურ კურს, რომელიც ქართულ ოცნებას და საქართველოს მთავრობას გააჩნია, რომელიც რა თქმა უნდა თავისთავად არის ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკური კურსის გამომხატველი. ამიტომ ძალიან დასანანია, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბატონ თამაზის განცხადებები არ გამოხატავს საქართველოს მთავრობის და ქართული ოცნების პარტია, ქართული ოცნების საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტს. მე მაგვირვებს პაატა ზაქარიაშვილის განცხადება, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად არაობიექტური განცხადება უპირველეს ყოვლისა და მე მგონია, რომ საქართველოს მთავრობის მხრიდან და მათ შორის პარლამენტარების მხრიდანაც გაკეთდა არაერთი განცხადება და საქართველოს მთავრობა გამოხატავს. კიდევ ერთხელ ვამბობ, დღეს არის
გამომხატველი ქართული ოსნების ნებისა და ჩვენ გვაქვს ძალიან კაფიო საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტები და ამ პრიორიტეტების დადასტურება არაერთხელ მოხდა არაერთ საერთაშორისო თუშიდა ფორმატში. მას ასე მე მაკვირვებს, რომ მას აკვირვებს ოცნების დუმილი, ეს არაობიექტურია. ჩვენ გვაქვს მკვეთრი პოზიცია საგარეო კურსთან დაკავშირებით, თუ მას გააჩნია პატა ზაქარიაშვილის ამ შემთხვევაში სხვა მოსაზრება, მიიღოს ჩვეულებრივი ადამიანური გადაწყვეტილება. პრემიერ-მინისტრმა ამ განცხადებით პრაქტიკულად თქვა, რომ ზაქარიაშვილის თუ რამე არ მოსწონს მთავრობაში, მას შეუძლია წავიდეს მთავრობიდან. რესპუბლიკელების ლიდერი დავით ბერძენიშვილი პასუხობს ჩვენ შეკითხვებს, ღია დაპირისპირება რესპუბლიკელებსა და ოცნებას შორის პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, სწორედ ეხლა დაიწყო. დიდი მადლობა ბატონო დათო, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ძალიან მწვავე იყო თქვენი განცხადებები. ერთის მხრივ ბიძინა ივანიშვილისგან მოითხოვეთ გამოვიდეს და ღია დააფიქსიროს საკუთარი პოზიცია ამ თემაზე, და მეორეს მხრივ მე პირველად მოვისმინე ასეთი მწვავე განცხადება კვირიკაშვილის მიმართ. პოლიტიკური კორექტურობა ახსენეთ მასთან დაკავშირებით და ახსენეთ ისიც, რომ მას არ აქვს პოლიტიკური გამოცდილება. რა მოხდა, რამ გამოიწვია თქვენი ასეთი სიმძიმე ამ განცხადების ასეთი სიმძაფრე? მოგესალმებით, ეს პირველი შემთხვევა არის, როცა საქართველოს პრემიერ-მინისტრებს დღევანდელსაც, მისინამორბეცსაც და იმისინამორბეცსაც, კვირიკაშვილსაც, ღარიბაშვილსაც და ივანიშვილსაც საკუთარი წყაროები, ინფორმაციის წყაროები, სტრუქტურები მაინდამაინც ზუსტ ინფორმაციას არ აწვიან. ბევრი შემთხვევა შემიძლია გავიხსენო ივანიშვილის პირობებშიც და ივანიშვილის მიერ აღიარებული შემდეგ არაერთხელ, რომ რესპუბლიკელებზე რაღაცა ტყუილებს ეტყოდნენ, მერე ივანიშვილი გაგვიბრაზდებოდა, მერე გაარკვევდა და მერე მოგვიბოდიშებდა, რომ არა, მართალი ყოფილხარ, თურმე თქვენ რაღაცას გაბრალებდნენ. ეს შემთხვევები შემიძლია გავიხსენო ღარიბაშვილთან მიმართებაშიც. გასაგებია, რომ ეს დღევანდელი მოქმედი პრემიერი ახლა მედია მონიტორინგს არ ახორციელებს იმ დოზით, რომ ყველა რესპონდენტის ესათვის განცხადება იყიოს. პაატა ზაქარიაშვილი აი თქვენს ეთერში იყო. ძალიან ზომიერი პასუხი, პარტია ქართული ოცნება რატომ დუმსო, იყო პასუხი გაცემული კვირიკაშვილის მხრიდან, რომ მთავრობა როგორ დაახენა ჩვენს ქვეშ და არა ობიექტური განცხადება არისო. ადრე ზურაბიშვილის ახაც განცხადება არ მოეცა, რომელიც ასევე არასწორად მიუტანეს მას. ამიტომ პრობლემები კვირიკაშვილს ვისენცინამორბედების მსგავსად აქვს ეთყობა საკუთარ სამსახურებთან, მათ კვალიფიკაციასთან და ობიექტურობასთან, ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ რესპუბლიკელებთან მიმართებაში. ერთი ეს. მეორე, ეხლა აი ამ დეტალებს რომ თავი დავანებოთ, რესპუბლიკურ პარტიას ხავს სამი მინისტრი მთავრობაში. რესპუბლიკელი მინისტრები გადაწყვეტილებას პარტიასთან შეთანხმებით მიიღებენ ერთიანად და არა ის, რომ გამოყოს რომელიმე ერთი მინისტრი, რომ თურმე იმაზე ნაცხენია და ეთქვის, რომ ადამიანურად მიიღე გადაწყვეტილება და დანარჩენ ორზე არა. ადრე იყო, რომ ჯერ დაიცვა ხიდაშევი და მერე გააკრიტიკა, დაცვაში სწორი იყო, გაკრიტიკებაში სწორი არ იყო, მაგრამ მაშინ დანარჩენ ორ მინისტრამ არ ჰქონდა რამე პრეტენზია. ეხლა ზაქარიაშვილის მიმართ გაჩენია მას პრეტენზია. მოკლედ, ეს არ იყო სწორი და ადეკვატური, მაგრამ ეს არ არის არსებითი საკითხი. ჩვენ წასვლა რო გვინდოდეს თავრობიდან დღეს, წავიდოდით დღეს. ჩვენ ტექნიკურ უმრავლესობაში დავრჩით, იმიტომ რომ უმრავლესობაც არსებობდა და უმცირესობა, სწორედ ჩვენ არაფერს არ ვიღებთ აი ამ არჩევნების წინ უმრავლესობაში ყოფნით. ჩვენ რესპუბლიკელები ვცხოვთ იმას, პრემიერი კვირიკაშვილი ცვლილება შევიტან თუ არა 76 ხმით და ვახტანგ ხმელაძეა ამის მოხსენებელი ინიციატორი და მე გამოვდივარ როგორც ფრაქციის თავმჯდომარე იმის არგუმენტების და მოსაძიებლად დასაცავად, ჩვენ უფრო ვიდრე ქართული ოცნების წარმომადგენლები, რომ პრემიერს პრემიერობის შენარჩუნებით მიეცეს კენჭისხრა პარლამენტში, კენჭისხრის უფლება დღეს არ აქვს მას, ეს უფლება. იმიტომ ის ჩვენი კონკურენტია, მაგრამ სისტემა, სტრუქტურა ჯობია, რომ თავრობის ახალი ნდობა, მოვალეობის შემსრულებები და მთელი ვაქხანალია, რასაც გამოიწვევდა პრემიერის გადადგომა, არ იყოს ქვეყანაში. ან
უნდა ეგზავნოს მაშინ აი და ნაციონალური მოძრაობა მე მგონი უფრო მაგალი აზრის არის ქართულ ოცნებაზე და ფიქრობს რომ ახლა ქართული ოცნება და ბირიკაშვილი რა ვაიკადრებენ იმას რომ ქვეყანას ამდენ პრობლემას შეუქმნიან და ის რა თქმა უნდა არ გადადგება და ასე შემდეგ მოკლედ არის საკითხები რასაც ჩვენი პარტიული ინტერესებიდან კი არ გამოდიოთ გამოდიოთ ქვეყანაში სიმშვიდის შენარჩუნების ინტერესებიდან და კონკურენტია პოპულარული კონკურენტია და თუ არ ექნებოდა კენჩესხის უბრალოდ და თუ ვერ მიაღწევს კენჩესხამდე კვირიკაშვილი ამით არცერთი მისი კონკურენტი პარტია არ დაზარალდება მისი პარტია დაზარალდება რა წარმოადგენს პარტია ქართული ოცნება რა წარმოადგენს მეტეორიზაცია აღწევებულია დიახ თო რა შეგიძლია თქვა მე მგონი ამერიკენ მიყავდათ ხო რამდენიმე დღე გავიდა რამდენიმე დღე გავიდა რაც ლავროვმა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა განცხადება სადაც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს რესპუბლიკელ დავით უსუფაშვილს თითი დაუქნია საქართველოს თითი დაუქნია რომ რაც ქვია წუთნები რომელშიც ამერიკელი სამხედროებიც მიიღებენ მონაწილეობას ამას მიესალმა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე ხისიერად მოყვა მეჭიაურის პასუხი, სადაც რესპუბლიკელი თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი იყო დადანაშაულებული იმაში, რომ აი ესე წუთნები, რომელიც აწყობს ხიდაშელს და თურმე დასავლეთის მიერ ჩანერგილ ქართულ პოლიტიკაში რესპუბლიკურ პარტიას, ხო, 78 წლიდან მეჭიაური პატრიოტად მიდიოდა მისი საბჭოთა ბილიკებით, გაზბიანური კომკავშირო კომუნისტური ბილიკებით. რესპუბლიკური პარტია, ხო, ჩვენ ამით არც ვინმეს ვეუბნებით, რომ მაგრებია თქვენზე, მაგრამ იმას მაინც ვამბობთ, არავისგან არ მივიღებ ასეთ საყვედურებს. დისიდენტური წარმომავლობის პარტია არცერთ ხელისუფლებას არ შექმნა და ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ დაგვამარცხა სხვათა შორის და ვერც დღევანდელი ვერ დაგვამარცხებს. ამ ვითარებაში ჩვენ ერთი მხრივ კვირიკაშვილს გულშემატკივრად ამას ვაცხადებთ, რომ ის იყოს რეფორმატორი, მეორე მხრივ რეტროგრადების პოზიციების დამცველი უფრო გამოდის. საქართველოს პარლამენტში, არც პარლამენტში უმრავლესობის ლიდერმა ზვიად კვაჭანტირაძემ, რომელსაც მიმართეთ და უთხარით, რომ სადახარ გაეცი უმრავლესობის სახელით პასუხი, მეჭიაურს ხმა არ ამოიღო. რატო? მეჭიაურის მიმართ მკვეთრად და ისო ბესელიამაც და კობახიძემაც პრაქტიკულად თქოსო, ხო, ეს მეჭიაურის აზრია და მას ამის უფლება აქვს, ეს შეაშურნაც თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტის თავმჯდომარე. რა თქმა უნდა, ძალიან ოპერატიულად, როგორც კი ორშაბათს გაიგო რაღაცა დღეს 9 მაისია, მაგრამ ეს პრინციპში ამდენად ოპერატიულად, იმიტომ რომ 3 დღეა გასული პარასკევის შემდეგ. მაგრამ პრემიერ-მინისტრმა ითვირთა და თქვა, რომ მეჭიაური არა. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ინაშვილები და ბურჯანაძე თან ის არ ითანამშრომლებს. ამ მხრივ მას სწორი პოზიცია აქვს, მეორე მხრივ მას ძალა არა აქვს, რომ მეჭიაური მისი პარტიიდან გარიცხოს. მეჭიაურია დღეს ქართული ოცნების სახე. ბატონო, ეს რა არის? ქართულ საინფორმაციო სივრცეში, ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. ეს იმას ნიშნავს? დიახ. ეს რას ნიშნავს? მეჭიაურის გარიცხვის ძალა არა აქვს? ანუ მეჭიაურს ხავს უფრო ძლიერი მფარველი? თქვენ დღეს მოდით პირდაპირ კითხავთ, მიმართეთ ბიძინა ივანიშვილს და მისგან მოითხოვეთ, რომ დააფიქსიროს ამ საკითხზე პოზიცია. თქვენ ფიქრობთ, რომ მეჭიაური ახმოვანებს შეიძლება ივანიშვილს და ამიტომ არა აქვს ძალა კვირიკაშვილს, რომ პარტიიდან გარიცხოს თამაზ მეჭიაური? ეხლა მე არ დავიწყებ ბარშეელობას. მე ვიცი, რომ ივანიშვილი მხარს უჭერდა და ერთობლივ დოკუმენტებს ქნიდა და პირველივე შეხვედრა ივანიშვილთან 2011 წლის ოქტომბერში შემიდა პარტა ზაქარიაშვილის რესპუბლიკელების სახელი დაიწყო ამაზე ლაპარაკი, რომ ნატო და ევროკავშირი, ესა რესპუბლიკელების ორიენტირი, მიზინა ივანიშვილმა გვიპასუხა, რომ მისი ორიენტირიც არის ეს და შემდეგ ოფიციალური დოკუმენტები, რომელიც ძირითადად რესპუბლიკელების შექმნილია, რომელიც იქცა კოალიციის დოკუმენტებად. აქამდე არასოდეს მიზინა ივანიშვილი სანამ ღიად იყო ოფიციალურ პოლიტიკაში, მას ეჭვის ქვეშ არ დაუყენებია და უამრავი განცხადება გაკეთებული ევროკავშირის და ნატოს. მაგრამ მას შემდეგ, რაც ივანიშვილი აღარ არის ღია პოლიტიკაში, მას მერე, რაც ამ ერთი წლის განმავლობაში, რაც მეჭიაური უცნობი დეპუტატიდან გახდა ძალიან ცნობილი დეპუტატი, მას მერე, რაც მეჭიაური ამბობს, რომ პარტიებიც ცალცალკე გავიდეს და რაღაცა მინიშნებებია, რომ ივანიშვილს ამ პოზიციაზეა, რომ აგერ ახლა ნატო თურმე არ მოწონს, რომ პროკურორი და ბოგიტოფაძე უტევენ თინა ხიდაშელს. ამ ვითარებაში
გოგი თოფაძესთან წვილში მეჭიაური ჩანს როგორც თითქოს ივანიშვილის მეგობრები მის მიერ ხელდასმული და ამიტომ მიმართე მე ივანიშვილს მე არ გავაკეთებ დასკვნებს მე დაველოდები ივანიშვილის პასუხს ივანიშვილს აქვს პასუხი გასაცემი ქართული პოლიტიკური სპექტრისთვის რესპუბლიკური პარტიისთვისაც იმიტომ რომ მან ნომერ პირველ პარტნიორად დაგვასახელა თავის დროზე და ჩვენ მასთან ვითანამშრომლებთ სწორედ ნატოს და ევროკავშირის ორიენტირებით მას პასუხია გასაცემი ქართული საზოგადოებისთვის მისი მხარდამჭერებისთვის და ამშვიდოს ეს მხარდამჭერები რომ ნატოსკენ სავალი გზა ისევე მნიშვნელოვანია მისთვის როგორც ევროკავშირისკენ სავალი გზა თუ ივანიშვილი ამას ასე ითხვის იქნებ ეს მიეხმაროს კვირიკაშვილს. თუ არ ითხვის მეჭიაურებისგან გათავისუფლდეს მის პარტიაში. ანუ კვირიკაშვილი არ არის დამოუკიდებელი, ამას ამბობ. ყოველთვის რესპუბლიკელები საუბრობდნენ ძალიან აღმატებულ ხარისხში. არა, როგორ? თქვენ ყოველთვის ძალიან აღმატებულ ხარისხში საუბრობდით რესპუბლიკელები გიორგი კვირიკაშვილზე. ბოლო დღემდე, აი დღევანდელ დღემდე. ეხა თქვენ როცა ამას ამბობთ, მაშინ უფრო გავადვილდებაო. ანუ კვირიკაშვილი გამოდის, რომ არ არის დამოუკიდებელი. კი. არა. კვირიკაშვილზე არც აღმატებულად საუბრობდი, კვირიკაშვილზე პოზიტიურად საუბრობდი და არც ვაფირე პოზიტიურად საუბრობს. ამასთანავე, თუ ის ამის საშუალებას მოგცემს რესპუბლიკელებს, ის ჩვენი ოპონენტია, მაგრამ ჩვენ ამ ოპონენტს პატივს ვცემ. კვირიკაშვილი ცალკე აღებული, გიორგი კვირიკაშვილი არის ძალიან კვალიფიციური წესიერი ადამიანი, მაგრამ კვირიკაშვილი როგორც დაანონსებული ლიდერი ქართული ოცნების, როგორი პოლიტიკოსი აღმოჩნდა და როგორი ლიდერი ამ ქართული ოცნების, ეს დღეს კითხვის ნიშნის ქვეშ. მე როდესაც ვითხოვ რომ ბიზინა ივანიშვილმა ქართულ საზოგადოებას გასცეს პასუხი ამ თემებზე, თუ ბიზინა ივანიშვილისგან იქნება მკაფიო და ერთნიშნულოვანი და პოზიტიური პასუხი, რომ შენგენიც უნდა, ევროკავშირიც უნდა, ნატოს მაპიც უნდა, ნატოც უნდა და საქართველოს უსაფრთხოებების გარეშე კეთილდღეობას არ ხედავს, ამერიკაც კარგია და ევროპაც კარგია, ამით ის ქართულ საზოგადოებასაც გაუფანტავს იმ მეჭვებს, რაც მის მიმართ მეჭიაურის და თოფაძის გამო გაჩნდა და კვირიკაშვილსაც მიეხმარება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, პარტია ქართულ ოცნებაში ბევრია ისეთი ადამიანი, გავლენიანი ადამიანი, დეპუტატი თუ მინისტრი, თუ პარტიული რაღაცა ბიუროკრატიის წარმომადგენელი, რომლებიც რომლებისთვისაც ბიძინა ივანიშვილის პოზიცია და აზრი არის მნიშვნელოვანი განსაზღვრა. მიეხმარება ეს კვირიკაშვილის რეტროგრადების წინააღმდეგ ბრძოლაში. ბატონო დათო, აი დაუშვათ თქვენ მოითხოვთ რომ გამოვიდეს და დააფიქსიროს პოზიცია. გამოვიდა, არ გამოვიდა და არ დააფიქსირა და ჩვენ თუ ნახეთ რომ ეს ადამიანები შეიძლება არ იყვნენ სიაში, მაგრამ იყვნენ დასახელებულები მაჟორიტარობის კანდიდატებად. ამ შემთხვევაში რა რეაქცია იქნება თქვენი და კიდევ ერთი, როცა თქვენ მოითხოვთ პრემიერისგან თუ ყოფილი პრემიერისგან ამ პოზიციის დაფიქსირებას, დღეს სწორედ გიორგი კვირიკაშვილი ამბობს, რომ საქართველოს მთავრობის, მათ შორის პარლამენტარების მხრიდან არაერთხელ გაკეთდა განცხადება და საქართველოს მთავრობა გამოხატავს ქართული ოცნების ნებას და პრიორიტეტებს, ანუ საგარეო კურსთან დაკავშირებით. და რას ითხოვთ, ანუ რა უნდა გააკეთონ? ღიად უნდა დაგმონ მეჭიაური თოფაძე, ჯაჭვიანი ახსენეთ თქვენ. რესპუბლიკურ პარტიაში ვინმეს იმის მიათედი რომ წამოწდენოდა საქართველოს საგარეო პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით, რასაც მეჭიაური მუდმივად აკეთებს, ის ადამიანი რესპუბლიკურ პარტიაში ვერ იქნებოდა. რესპუბლიკური პარტია არის შექმნილი ორგანიზაცია. მე ვითხოვ ქართული ოცნებაც იყოს მისი დეკლარირებული კურსის ადეკვატური სტრუქტურა. თუ შეუძლია, იმიტომ რომ გოგი ქავთარაძე გამოვიდა და ნატოს მიმართ აგდებულად ილაპარაკა. გოგი ქავთარაძე სადმე გამოვიდა? დაუჭირა დღეს, ადრე. ქართული ოცნების წევრები არიან, დეპუტატები არიან, ხელს აჭერენ. სოსო ჯაჭვიანი ნატოს მიმართ არამარტო თავისი ბიარდები და ასე შემდეგ გამოირჩევა ნეგატიური დამოკიდებულებით, მეჭიაური ხომ გამოირჩევა და გამოირჩევა. გოგი თოფაძე ამ კოალიციის წევრია და ორი კაცია ქართული ოცნების პარტიის წევრი თოფაძის ფრაქციაში და ქართულმა ოცნებამ და ეს მე კვირიკაშვილისთვის ნათქვამი მაქვს, პირველად ვამბობ ამას, კვირიკაშვილის რესპუბლიკელებმა უთხარით რომ მისი პარტიის წევრები, რომლებიც გაძიძავებული ხავს
ქართულ ოცნებაში, ისა ფრაქცია მრეწველებში, მხოლოდ იმიტომ, რომ გოგი თოფაძეს ბიუროს ევროპის ეს კონდეს სტატუსი და პოლიცარჩოს ეს, რომელიც პრაქტიკულად აღარ არსებობს კოალიციის პოლიცარჩოს, და რო ფრაქციის თავმჯდომარე იყოს ორი ძალიან კარგი და კვალიფიციური წესიერი დეპუტატი. კი, ბატონი ცეცი არის, ბატონი კარიანი. არის იქ გაზიძავებული, ვერც გამოიყვანა თავის ფრაქციაში. იმიტომ რომ ამის ან სურვილი არ ქონდა ვერიკაშულს ძალიან დაპირისპირებოდა თოფაძეს, ან ამის საშუალება მას არ მიეცა. გასაგებია, მე მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ ბატონო დავით, საინტერესო იყო ნამდვილად თქვენი დღევანდელი განცხადება და პირდაპირ ეთერში თქვენი მონაწილეობა. წარმატებას გისურვებთ. მე ბატონო დავითმა კი შემახსენა რომ ეს არ არისო პირველი ამ თემაზე დაპირისპირება, მაგრამ ასეთი მკვეთრი და ღია დაპირისპირება ყოველ შემთხვევაში განცხადების დონეზე რომ გამოვიდეს ივანიშვილი ან ახსნას კვირიკაშვილმა, ის არის რეტროგრადების მძევალი თუ თავად არის რეფორმატორი, აქამდე არ ყოფილა მეჭიაურის ამ განცხადებამ კი ბევრი კითხვა გააჩინა. პირველ რიგში ის კითხვები არის ეს ქართული ოცნების ერთი ლიდერის განცხადება თუ სრულიად უმრავლესობის გუნდის. რამდენიმე წუთში ჩვენ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში რეკლამის შემდეგ უკვე დებატებით. ისე კი საინტერესო განცხადება მოვისმინეთ ახლა ბატონი დავით ბერძენიშვილისგან, რომელიც მან პირველად მოყვა პირდაპირ ეთერში. მან თქვა რომ რესპუბლიკელებმა სავარაუდოდ ეს მოხდა იმ შეხვედრაზე, რომელიც გამართა ღამე სახელმწიფო კანცელარიაში რესპუბლიკელების 4 წარმომადგენელსა და კვირიკაშვილის შორის. მათ მოსთხოვეს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს რომ გაძიძავებული ქართული ოცნების წევრები გამოეწვია უკან მრეწველებიდან იმისთვის რომ გოგი თოფაძის ფრაქცია ხელოვნურად არ ყოფილიყო ფრაქცია და თოფაძე ხელოვნურად არ გაეძლიერებინათ. საინტერესო პროექტები დაიწყო. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით უკვე დებატებით.